გადავწყვიტე რომ სტუდიიდან გამოვსულიყავი და დუშეთს წამოვედი. ერთ არაჩვეულებრივ წყვილთან. ეს არის მაკა ჩიჩუა და გიორგი მარგველაშვილი. წყვილი რომელსაც რა თქმა უნდა თქვენ ძალიან კარგად იცნობ. Maka, ჩამოვედი! ჩამოვედი! ხო, გამარჯობა! ლამაზი ფერი, ესე ჩავი. თქვენი ცნობილი ეზოკარი. ლამაზი და მოვლილი. წამოდი. ამოდი, სველია კიბეები. არა, ой, რა ხედი გაქვთ აქედან. აი ეს მთელი პანორამა ეს არის, აი. აი მარტო ამიტომ მიხარია აქ ყოფნა, რომ შემიძლია გავხედო და დავინახო ყველაფერი ერთად. მოგძანდით, მოგძანდით. მე დაახლოებით ვიცოდი სად მოვდიოდი. ასეთ კარგ ადგილას თუ მოხვდებოდი, ნამდვილად არ მეგონა და უცებ გავხდი კარგად. მიხარია. რა კარგია. ხო, მე ძალიან კარგი კომპლიმენტია ოჯახისთვის, ეგეთ რამეს რო გეუბნები. ამაზე კარგი ხო რა შეიძლება გითხრა. შეხვალ და მიხვდები ვინ ცხოვრობს ამ სახლში? რანაირი ხალხია? რაზე ეფიქრებათ? რა ურთიერთობები აქვთ? მოვედი ოჯახში, სადაც რეალურად მესია მოვნა ყოფნა. სადაც ქალი არის ხელოვანი და კაცი არის ხელოსანი. ეგრე უნდა იყოს. ხელოსნობაც ხელოვნება არის. კი ბატონო. არა, მე ხელოსანი ვარ და მე აი როგორც აი მაკა მეტყვის ეს არის გასაკეთებელი, მე მაკა მოხატავს. თავიდან როცა თქვენ ერთმანეთი გაიცანით. ხელოსანმა და ხელოვანმა. მაშინვე გადანაწილდა ეს ფუნქციები. პირველივე დღიდან მე ვაკეთებდი მაგალითად მაგიდას და მაკა მოხატავდა ხოლმე ან რაღაც ეს ან სკამს და მაკა მოხატავდა და ეს ფუნქცია სულ აქ ძალიან სასიამოვნო ამის კეთება, მაგრამ ეს ფუნქცია სულ მუდმივად ესე იყო გადანაწილებული. ეს ტანდემი შეიძლება საინტერესო იყოს ხანგრძლივი და მნიშვნელოვანი და კარგი ნაყოფი კონდეს ამას ხანგრძლივი. აი როდის მიხვდით თუ ნელ-ნელა მოხდა ეს? თანაცხოვრების ვანძილზე. იცით რა, მე მგონია რომ არასოდეს არ მივხვდარ ვარ მაგას და არ მქონია ეგეთი წარმოდგენა. უბრალოდ აი ეს დროთა განმავლობაში დრო მგვაჩვენა რომ შეგვიძლია ერთად ყოფნა, ერთად მუშაობა, ერთად ფიქრი, ხმამაღლაც, ხმადაბლაც და ნუ აი რაღაცნაირად ბევრი რაღაცა გვაქვს საერთო, ისეთი რამაც დაგვაკავშირა. იყო და არა იყო, რა იყო ერთი მშვენიერი ტყე და იმ ტყეში ცხოვრობდნენ მოხუცი ცოლ-ქმარი. არ ყავდათ საერთო შვილი. ქართული ზღაპარი ვარ. არ ყავდათ საერთო შვილი და მშვენიერი დღეც ამ ხანდაზმულობაში შეეძინათ პატარა ბიჭი და ისეთი საყვარელი ზღაპარი გამოვიდა. და მერე კიდე მიცა ღმერთმა, ხო იქ ქართულ ზღაპრებში ღმერთმა მიცა კიდე მეორე და აი ასე მართლაც ამ ტყეში ვცხოვრობთ, ყავს ესეთი ორი არაჩვეულებრივი ბავშვი, ვაკეთებთ მართლა ჩვენი ხელით ყველაფერს. ნუ აი რაღაცნაირად აი ესე ბედნიერი დღეებიც ქონია, რა თქმა უნდა, როგორც ყველა ადამიანი, ეს რთული, ძალიან რთული, ძალიან ხალისიანიც ნაკლება და ასე. ყველაფერს ესე მიდის და უკვე кайხანია, ხო, აქ დაუმკვიდრდით. აი ნახატმა ძალიან ძალიან მომხიბლა. რა არის? აი სულ ხატავ და ვხატავ და აი გრძელდება ეს პროცესი, თუმცა იცით რა შეასაკ, მე რასაც ვხატავ, მე დავაკვირდი, რომ ეს არის ჩემი ყოფა. რასაც მე ვგრძნობ, განვიცდი და რაშიც ცოცხლობ და ვსუნთქავ, ის არის ჩემი ინსპირაციის წყარო. ორი ადამიანის ურთიერთობაში რა არის ყველაზე რთული? ერთმანეთის თმენა. მუდმივ რეჟიმში 24 საათი. როგორია გაუძლო ადამიანს, რომელიც რაღაცა თავის ან ცუდხასიათზე, ან რაღაცა სხვა რამე აინტერესებს, ან ხო, საკმაოდ რთულია. თქვენ გაგიძლოთ ახლა რა გაძლებას რო ლაპარაკობ? არა, არა, ეს ორივე მხრიდან არის, ორივე მხრიდან. მე არ ლაპარაკობ. მე ვიდა თქვა რომ სუკარ ხასიათზე ვარ.
სუჩართული ვარ თუ მაგამე საუბრება სულ ველაპარაკებით ასე რომ გასაძლები და ვიმოთ მე არა ვარ არა ერთი რა მინდა კითხოთ სანამ ბატონი გიორგი პრეზიდენტი გახდებოდა მანამდე ხო თქვენ რამოდენიმე წელი საკმაოდ დიდი ხანი ერთად იყავით კი და იყავით აი ასეთ სიტუაციაში ხო და უცებ მოხდა რადიკალურად შეცვლა ცხოვრების წესიც აი რადიკალურად ამან რაღაც დაძაბა ურთიერთობები. ჩემი პრეზიდენტობის პირველივე მომენტიდან ჩვენ ისეთი თავდასხმის ობიექტი გავხდით. რომ უფრო შევკავშირდით არა? ბევრად უფრო კომფორტული იყო ერთად ასე ვთქვათ, გამკლავება, იმიტომ რომ ერთად ვიყავით, ერთმანეთს ვაძლიერებდით და ამ თვალსაზრისით კი არ შექმნა პრობლემა, პირიქით, კიდე უფრო დაგვაახლოვა იმან რომ ну ერთად ვიყავით რაღაცა ორგანიზებული თავდასხმის მომგერიებლები ობიექტი თუ სუბიექტი თუ როგორ ხო და პრეზიდენტობამ რამე სირთულე კი არ შექმნა ურთიერთობებში პირიქით ბევრად უფრო მეტად გაგვაძლიერა ერთმანეთის მხარდაჭერაში მართლაც ესე იყო იმიტომ რომ მე რაც მომწონს ამ ადამიანში აი ამ ადამიანში არის პრინციპულობა და ის ღირებულებები რაც გვაერთიანებს ამიტომ როგორ შემეძლო რომ აი იქ რაღაცა წინააღმდეგობა გამეწია ან მის გვერდზე არ დამდგარიყავი? იცით რა მაინტერესებს? აი როდის მე გიფიქრიათ რომ ან გითქვამთ ერთმანეთისთვის რომ აი რა არის ახლა ეს აი ესეთი ხასიათი? კი, ან რა არის ახლა ეს თვისება? ნუ რა არის ეს? როგორ ვერ გადააგდეს ჩვევან თვისებან? აი რატო გაქეს აკვიატება ხასიათში? ან აი რაღაცა არის რაც რასაც შეცვლიდით ერთმანეთში? რაღაცები როგორ არ არის? რაღაცა შეიძლება გიორგი შემოვიდეს ტალახიანი ფეხებით, ისე რომ ერთი წამი არ ეფიქროს, რომ ცოტა ხნის წინ გავაპრიალე. როგორი ნაცნობია ეს? ხო, ან ხო, მაგრამ ამ დროს შენ არ გინდა, მაცალე ლაპარაკო ერთი წუთით. ერთი წუთით. ამ დროს შეიძლება შენიშნა არ მისცე. არა. ხო შეიძლება, კი, აი ადამიანმა შეიძლება ეგეთი რამე გააკეთოს. როგორ არა? შეცნობები ემართება ადამიანს, ხო? ხო? არა, მე იცით ახლა მაკას ხარ ეს რატო ვარ? ერთხელ რომ მოხდეს შენ აბარა მესამე ჯერ, მეოთხე ჯერ, მეხუთე ჯერ, ხო შეიძლება გაითვალისწინო რომ ტალახიანი ფეხებით არ შემოხვდა? არა, მე მეშინია, მაშინებს. ახლა ნახე, ხო შემოვიდა ტალახიანი ფეხებით და ვეუბნები რომ გიორგი, კაი რატო? აი მაკა, ახლა მე ისეთი, აი რაღაცა სიტყვის, ან ისე დავიღალე, ან რამდენი რაღაც გავაკეთე და ვერ და კაი ახლა და მე შეიძლება დაძაბული ვარ ხოლმე, რომ ტალახიანი ფეხებით ვაი მე რამდენი იშრომა. არა, ეს აბსოლუტურად ისეთი რაღაც. ან გამოდის აბაზანიდან, ხო? დიქო წყალი რაღაც დაიყვა. შლოპანცევი, ტყლაპ, ტყლუპ, ტყლაპ, აი თელი ესე და ზემოთ ხო მეორე სართულზე ამოდის, იმიტომ რომ ნუ საძინებელში უნდა შევიდეს. აი წურწურით მოდის მდინარეებად წყალი. რა უნდა გავაკეთო მე? უნდა არა, მე თვითონ უთქვამს, მე თვითონ რას ნიშნავს, იცი? აი იყოს ეს სტილო და ისე წაუსვას იქაურობას, რომ საერთოდ უფრო უარესი და ამიტომ არა, სამაგიეროდ რამდენ რამეს აკეთებს. არა, ნუ ეხლა იმაზეც ველაპარაკეთ ხო, რომ ორი ადამიანის ერთად ცხოვრება თმენაზეა დამოკიდებული. მაგრამ აი ეგ არის, ნუ რაღაცას ითმენ ყოველთვის იმას, რაც ახლა პრინციპულად მიუღებელი არ არის, ხო? ამ ამბავში თმენასად იყო, ხო? მოყვარია. თმენასად იყო. ხო? ანუ ორი რაღაც ამის ილუსტრაცია იყო. არა, შეიძლება გავაგრძელო. ესე იგი გაშლა თემის. გაშლა, ნუ თავია თმენა და ამ ან ერთ ამბავში, ან მეორე ამბავში თმენასად იყო. თმენასად სიუჟეტში სად იყო თმენის ნაწილი? მე გონია რომ ჩვენ არ ვგევართ ისეთ წყვილს რომელიც არ გამოხატავს ძალიან აქტიურად თავის პოზიციას ერთმანეთის მიმართ და ძალიან აქტიურად ერთმანეთს აი უმტკიცებთ. ანუ ხო პატარა რაღაციდან შეიძლება დაიწყოს აი ძალიან გძელი ერთმანეთისთვის მტკიცება მიმართალი და აი სოჩოი საინტერესო, იმიტომ რომ მე ეგეთ შტაბეჭდება მჩება რომ ორივე მხარე ემზადება ხოლმე რომ რაღაცა საინტერესო ის გაუკეთო სამ ყველაფერს. ხა შემოტრიალება. შემოტრიალება ხო და ძალიან ნორმალურია ეს ყველაფერი და კარგი არის. იმიტომ რომ ეს არ რჩება სადღაც. აა ხო. ხო არც იმიტომ რომ ძალიან სპონტანური
ტიპები ვარ თორი. ხო და ემოციური, მე ძალიან ემოციური ვარ. მე უცებ გიორგის აქვს ხოლმე რო კაი რა, ნუ ხმა მაღლა ნუ აკვირდება. მე მაინტერესებს დისკუსია. და მაგა კიდე ახერხებს რო და მე წყნარად თან ეს ფილოსოფოსია და აყო ძალიან ხშირად მიგებს. ემაში ლაპარაკში და აი აღარ და პირველივე იმაზე რომ მთელ აბო იმას გაისურვი. ხო. მე უკვე წყნარად, აბა ხო თქვი უკვე ყველაფერი. მე წყნარად შემიძლია შუდაც გავწყავ. ხო, ეს საშინელება ხო ძიმეა რა, აი ვისეთია, ნუ ა ხო, ხასიათსა ჩვენ ძალიან ხშირად რა. რვაი წკავწკავ შუდაც რომ შუდაც უკასუხო რა. ხო, ხო, აბა, იმიტომ რომ მე ვარ ემოციური და უცებ გადმოვაფქვევ რაღაცებს და აა, ხო, დამთავრე. ეხა მომისმინე და დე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 დ
რაც კი რამე ისა და აი ნუ გაიშვით ფაშე თელაპოიტა და აი მე მგონია რომ არ შეიძლება ერთად ცხოვრობდეთ და საკამათო და საჩხუბარი არ გქონდეს ხო თუმდაც არ ვიცი ნებისმიერ რაღაცაზე რა როგორ მოგეწონა ფილმი და ჩემი პირველი რეაქცია ხო და მაგას დაუშვათ კომენტარი ან მაგალითად რომ ვერ ვიხსენებ ვიღაცამ ამაზე შეიძლება მეჩხუბა რომ ვერ ვიხსენებ სახიო ოიცი როგორ თან მეუბნება რომ ზალათი აკეთებ ამას ვერ ვიხსენებ სპეციალურად აკეთებს აიცი როგორ ვიღაცაზე ანჯელინა ჯოლი ეგ ვინ არის ეს მკითხავს არა არ ვიკითხავ ჩელენტანო What's a Celentano? Ah, რაღაც მეცნობა Celentano და მე აი ჭუიდან გადავდივარ. და გონია რომ სპეციალურად ვაკეთებ რომ გავაბრაზოთ. აი როგორ დავაკეთო. არა, შენ იცი Celentano და სპეციალურად ჩემთვის აუ. ზუსტად ბავშვებივით რო ხარ თუ არა. არა, მართლა ხო, რომ ძალათი ვიმაშები რომ არ გასწოს ვიღაცა. კი, კი, აი გეტყვი ხარო. არა, ან ვიღაცა ჟურნალისტიც, აი წარმოიდგინე ჟურნალისტი, რომელიც აი დილიდან ღამემდე ხო, ნუ ხა პოლიტიკა და ტელევიზორი და ესა. და ვეუბნები რომ ეს ჟურნალისტი ვიღაც სახელს და გვარ. ვინ არის? აი გახსოვს და მე მოთმინებით ვახსენებ. შენ თავს როგორ გახსენებ? ბატა როგორ გამაინტერესა? აი მართლა რა, რას მეტყვება ეს? აი რომ მოვიდა და ჩემი ნახატებით აღფრთოვანდა. და მეტყვის რომ ამოც ნახატებით რომელი რომ რანა ნახატები იყო საერთოდ იქ. აი ესე დრავეცე მეტყვება. არა, ბაია, ნუ აყვები და აპროვოკაცია. არა, მე მეტყვის რომ ნახატები შენი ნახატ შენ საერთოდ ხატავ, შენ მეკითხოს. არა, არა. მართლა გეუბნები. არა, არა. არა, ხატა. ა შეხობ ხატვარი ხარ. ოღონდ ამას აკეთებს აი ასე რომ გამომიყვანოს მდგომარეობა. არა, შეიძლება რაღაცაზე ვფიქრობ დროს რატო სადამ გამოხოთ უცებ რა და შუა წინადადები და შენიერი მართლა. ოჯახური თერაპია ჩა. კი, აშკარა, ძალიან ძალიან მიგრატვისი ამონე და ძალიან დიდი მადლობა. მადლობა თქვენ. აქ სტუმრობა იყო მართლა სასიამოვნო.